Body ეხლა ჩვენი გულები გადავშალოთ და ჩვენ გულში რა გტკივა სამშობლოსთან მიმართებაში ყველა თავისი ტკივილი ჩაწეროს. Და ყველაზე მეტად ის ტკივა, რომ ხალხი ფიქრობს, რომ ყველამ დაი აისვლოს თავიანთი ოცნებები და წავიდეს უცხოეთში და იმაზე არ ფიქრობენ, რომ სამშობლოს ემსახურება. მე მინდა, რომ არავის არ ეკუთვნოდეს საქართველო და ერთიანი და ძლიერი იყოს. ერთადერთი გადარჩენის ხსნა და იმედი ხართ თქვენ, ბავშვებო. და ჩვენი სამშობლოს ცოდნეობის მიზანიც ის არის, რომ სიყვარულით სავსე ანთებული გულების ერთობა მოხდეს. გული მისცეს გულისათვის სიყვარული გზად და დახიდათ გული მისცეს გულისათვის სიყვარული გზად და დახიდათ შენთვის ვიზრდები საქართველო რაც გინდა მთხოვე მე ზვარა კივა ერთ გულებით ვერავინ დამღლის მე ვარ შენს გულზე ამოსული მომავლის ყლორტი ნახავ კაცურად გავიშლები ბეჭებში მალე მიმიშვით გუთნებს გავწევ ხარებს გადავ კრაშოლტი რომ დაგიყენო ლამაზი და ნათელი თვალე დამლოცე ხოლო ჩვილმა იქნებ ვაჯობო მამას ისეთი დედის გაზრდილი ვარ ვერ მომკლავს ტყვია ხატის წინ მდგავარ და ხმამაღლა გიფიცებ ამას შენი შვილი ვარ მე სახელად ქართველი მქვია.